წალენჯიხის პოლიციის განყოფილებაში გამოკითხვაზეა დაბარებული წალენჯიხის მერი გია ხარჩილავა ჩვენებას მისცემს ავტომანქანის დაწვასთან დაკავშირებით. ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლითაა დაწყებული, რაც სხვის ინივთის დაზიანებას გულისხმობს. შემთხვევის ადგილზე სამართალდამცველები ცოტა ხნის წინ გამოჩნდნენ, თუმცა უცნობია რა საგამოძიებო მოქმედებები ჩაატარეს ან იგეგმება. ხარჩილავა ამბობს, რომ სავარაუდოდ ავტომანქანა ბენზინის გამოყენებით დაწვეს. მისი ვერსიით სავარაუდოა, რომ ავტომობილს ჯერ საწვავი გადაასხეს, შემდეგ კი ცეცხლი წაუკიდეს. მერი აპირებს ამასთან მიმართოს კერძო ექსპერტიზასაც, ის არენდობა გამოძიებას, ის თავის საქმიანობას უკავშირებს მომხდარს და პოლიტიკური შეფასებებით სწორედ სავარაუდო დაშინების მცდელობას ეხება. დავით მანია შემოგვერთდება ახლა წალენჯიხიდან ბოლო ცნობებით პირდაპირ ეთერში. თანა პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით სულ რამდენიმე წუთის წინ პარტია ლელო საქართველოსთვის წარმომადგენლებმა ბრიფინგი გამართეს. ეს იყო თამარ ბელკანია, უშუალო წალენჯიხის მერის მეორე მოადგილე და ასევე საქართველოს პარლამენტის წევრი აღნიშნული პარტიიდან ანა ნაცვლიშვილი, რომელიც ადგილზე ჩამოვიდა და ისინი მიმართავდნენ პირველ რიგში საგამოძიებო უწყებებს, ასევე ცენტრალურ ხელისუფლებასა და ასევე სხვადასხვა ქალაქების მერებს, რომელთაც უნდა გამოიჩინონ ახლა სწორედ სოლიდარობა მათი კოლეგის მიმართ. კითხვის ნიშნები აქვს სწორედ გამოძიებო უწყებების მიმართებაში. სწორედ ამ პარტიაში ისინი ამბობენ, რომ თავდაპირველად მუხლი, რომელიც დაიწყო გამოძიება, არის არასწორი. შეგახსენეთ, რომ ეს არის 197 მუხლი, რომელიც გულისხმობს ხვის ინივთის განზრახ დაზიანებას, თუმცა როგორც ანა ნაცვლიშვილი ჩვენთან საუბრისას ამბობს, ეს უკვე არის ტერორისტული აქტი და შესაბამისად უნდა მოხდეს მუხლის კვალიფიკაციის შეცვლა. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ის განცხადებები, კომენტარები და მოწოდებები, რომლებიც რამდენიმე წუთის წინ კეთდა ადგილზე. ის რაც გუშინ მოხდა, აღიქმება როგორც მუქარა და თავდასხმა, არა პერსონალურად მხოლოდ გია ხარჩილავაზე, არამედ იმ საქმიანობაზე, რასაც წალენჯიხაში წარმატებით და სრული შემართებით ახორციელებს კოალიციური ადგილობრივი ხელისუფლება, ვერავის ვერ დააშინებენ, ვერავის ვერ გააჩერებენ. შემაშფოთებელია, რომ ამ დრომდე ხელისუფლების წარმომადგენლებს სიტყვა ვერ დაცდათ ამ ტერორის აქტთან დაკავშირებით. მე მოვუწოდებ საქართველოს ყველა ქალაქის მერს, ამოიღეთ ხმა. მოუწოდებ სამართალდამცავ ორგანოებს სასწრაფოდ იქნას გამოძიებული ფაქტი, ასევე მოუწოდებ დიპლომატიურ კორპუსს, საელჩოებს ჩაერთონ აი ამ გამოძიებაში, რომლისადმი ინტერესი საზოგადოებრივად მაღალია და ჩვენ გვინდა მივაღწიოთ უსაფრთხო გარემოს, სადაც ადამიანები ასრულებენ თავის სამსახურეობრივ მოვალეობას და უსაფრთხოდ გრძნობენ თავს. მაყურებელს შევახსენებ, რომ მას შემდეგ, რაც წალენჯიხის მერის ავტომობილი ააფეთქეს, დაწვეს, როგორც თვითონ განმარტავენ, დილის დაახლოებით 4 საათზე თითქმის 12 საათი არის გასული და სწორედ ახლა სულ რამდენიმე წუთის წინ წალენჯიხის მერი დაიბარეს გამოკითხვამდე. ამ დრომდე, როგორც ჩანს, გამოძიებას მასთან კითხვები არ ქონიათ. როგორც წინა გამოშვებებშიც უყვებოდით ფორმულას მაყურებელს და წალენჯიხის მერი ჩვენთან საუბრისას ამბობდა, მაშინ როდესაც უშუალოდ ეს ფაქტი მოხდა და ადგილზე მივიდნენ სამართალდამცავი ორგანოები, მას სულ რამდენიმე კითხვა დაუსვეს და ძირითადად და ხელი მოაწერინეს დოკუმენტზე, რომლის თანახმადაც ექსპერტიზა უტარდებოდა ნამდვილად მის ავტომობილს. ჩვენ ველოდებით ახლა წალენჯიხის მერის გამოსვლას გამოკითხვიდან და დავინტერესდებით, რა თქმა უნდა, რა კითხვები ექნება მასთან გამოძიებას. შეგახსენებთ, რომ ფაქტი დაახლოებით დილის 4 საათზე მოხდა. წალენჯიხის მერს აქვს ეჭვი იმისა, რომ ეს არ არის შემთხვევითობა, ვინაიდან ის პირველივე წუთიდან ამბობს, რომ ავტომობილი იყო სრულად გამართული და ფიქრობს, რომ ეს ვიღაც მიზან მიმართულად გააკეთა და ამ ყველაფერს ის უკავშირებს თავის პოლიტიკურ საქმიანობას. ასევე მან აღნიშნა ისიც, რომ ამ დრომდე არც ცენტრალური ხელისუფლებიდან და არც სხვა ქალაქის მერები, მისი კოლეგები მას არ შეხმიანებიან და ხაზი გაუსვა იმასაც, რომ თვითონ ყოველ შემთხვევაში მათ რო ქონოდათ მსგავსი პრობლემა, აუცილებლად დაუკავშირდებოდა და აუცილებლად მოიკითხავდა თუ რა ხდებოდა მათ თავს. რატომ არ არის ყვითელი ლენტით შემოსაზღვრული იგივე შემთხვევის ადგილი? რატომ ეძლევათ ყველა საშუალება, რომ წაიშალოს იგივე ნიშნები, რაც შეიძლება ადგილზე ყოფილიყო? ახლა რა ასელოდებით აქ? შეგეძლიათ გვითხრათ, რისთვის ხართ მოსული? პრეცენტრი დაშუაშია, ყვითელი ლენტით არ არის შემოსაზღვრული შემთხვევის ადგილი და პრეცენტრმა უნდა აკონტროლოს, როგორ მუშაობენ ადგილზე სამართალდამცავები? კარგად.
Կարետ ռո գամովիդա ես գոգոնա նախա ծածխատ մոգիդե բուլի ալի, ծածխտը բոդա իմի ստանը սաշինել է բարշույք, իոդա շոկ շիհիկ ու չավարդնելի, մագանի սապետքեր մի սաշեշրով է բարոգուր արիկո ավզի, սարսեիկո բենզինիցտա մոսալոդնելի իկո մտլիանատ այս բենզինից ապետքեր բուլիկո մագրամ սախանցրով Երդի որի սատիս մոսուլի մայնց իկլեմ ոտան։ Դես արիս տաշինևիս կարգոլի մանիշնևելի միմարդուլեբա դա արարիս գամորից խուրիրով մեծ իխոս տակավշիրեմուլի սորետ միսի ակտիվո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  Չույն դավելու դեպիտատ կամուզի էվիս մոնացեմև, չույն իմ է դիգուապսրում կամուզի էվ հեյալ որ նամդիլ միզես դե ադգենց դու որիս գամու դարատո իկնես մանքանը դանցուարի։ Ուպեղ մինարովս հիպխիվոլթը � Հատգանի մագրան մեր տրվոլրիշի ուգնեմոդի մոմքի տխվելթա գան։ Մանքոր է բոլշեղ ախսենևրում ծալենջեխիս մերի գիյորգի խարչիլավա, ախլասորի ծալենջեխիս պոլիցիս գանգոպիլ է բաժի գամոգ էտխվազի իմ խոպեպար, ոգործուկ է մոյիս Սխվիսինիվթիսը գազրախդազիան է բազգուրիսքովս թունցա պարտիա լելոսակարտույոլոստույս դեպուտատ է բիամբով են ռոմ մուխլիս կվալիպիկացի ամդը շեիցուալոս մինրենիտան ես արամ խոլոտ Սխվիսինիվթիս դազիան է բարիս արամ է դեսարիս տերորիս